ეს არის დაძმის ისტორია, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ერთმანეთს არ შეხვედრია. და ძალიან ადრე წავიდა სასწავლებლად და ძმა აქ დარჩა. და ისე მოხდა, რომ მათ შორის ასე კონტაქტი გაწყდა. დედა გახდა ავად, ძმამ დაიწყო დედის მოვლა და არ აქცევდა ყურადღებას და ფილმი იწყება იქიდან, რომ დედა გარდაიცვლება და ბრუნდება და ამ ორი ადამიანის შეხვედრის ისტორია, უბრალოდ გაუცხოვების ისტორია. რომლებსაც ნათესავები, მეზობლები, ახლობლები, მეგობრები არაძლევენ რაღაცა მარტო დარჩენის საშუალებას და მუდმივი ზეწოლის ქვეშ იმყოფებიან. და გარდა ამისა არის რაღაცა მათი პრობლემაც, რომელიც ერთმანეთთან რაღაცა არაძლევს ძველი რაღაცა ურთიერთობის აღდგენის საშუალებას. ჩვენ ვცხოვრობთ იმ საზოგადოებაში, სადაც სულ ისედაც გვაკვირდებიან, ერევიან ჩვენ სადაც პირად ცხოვრებაში, ეს ყველასთვის ნათელი და გაჩეთილი ამბავია რა. გარდა იმისა, რომ საუბარია ზოგადად ამ ჩარევა, ეს საუბარია ისე ამ ადამიანების დამოკიდებულებაზე, თქვათ პერსონაჟის მიმართ, ანას მიმართ, რომელიც არის გოგო, რომელიც იდეაში ვალდებულია, რომ მიეხედა დედისთვის. აქ ფილმში მოხდა ისე რაღაც მომენტში, კლასიკურ შემთხვევაში საქართველოში რაღაც მომულელის როლს ითავსებს ხოლმე ქალი. ამ შემთხვევაში გაცვალეს როლები და ეს რაღაცა უფრო დიდი ზეწოლა მოდის ამ გოგოზე და უფრო გაუცხოებად ხდება მის მიმართ. ჩემთვის რაღაცა ეს ისტორია არის უფრო ამ ბიჭზე, რომელიც კონფორმისტია და ეს მისი და არის რაღაცნაირად ამ ყველაფრისგან განთავისუფლებული რა. და ბიჭისთვის ეს გოგო რაღაცა საჭიროა რა, ბოლოს ხდება, რომ ამას უნდა ჩაეჭიდოს იმისთვის, რომ გადარჩეს. არა, სრულიად რაღაცა ჩამოუყალიბებელი პიროვნება არის თავი ნიკო. რა შეიძლება რაღაცები შევიდა. ბანაშვილის მისაღები და უცალი. დღეს დედას ოთახში დაიძინე. კი. ვარგეშინ. რა. ბოლოს შენთან ყავდა გადაყვანილი. ამი ხშირად ეყიზებდი. მაშინ. გოგო, რომელიც რაღაცნაირად მოწყდა თავის ყოფით რეალობას, ადგილობრივ რეალობას ალბათ ამ შემთხვევაში, თუმცა მაინც შევა დიდი მნიშვნელობა არ ქონდეს რომელ ადგილობრივ რეალობაზეა საუბარი, მაგრამ მაინც არის იქ რაღაც დეტალები, რაც სპეციფიკურად ალბათ ჩვენი ქართული რეალობისთვის არის უფრო დამახასიათებელი, რომელიც მოწყდა და ну, так вот, рагаца თავისი წარმატებული ცხოვრებით ცხოვრობს სხვაგან, სხვა დასავლეთის რაღაც ქვეყანაში. და ну, ერთგვარი რაღაცა თავმომწონა, თავდაჯერებული, ოდნავ აროგანტული ბრუნდება თავის რეალობაში. უფრო სიღრმეებში არ ჩავდი, რომ ძმასთან ურთიერთობაც ესეც რაღაცა ну, ერთი მხრივ განსაკუთრებული ხაზია, რა თქმა უნდა, ამ ფილმის. თუმცა ამავე დროს რაღაც ისეთი, რაც თითქოს ბუნებრივიც უნდა იყოს, უბრალოდ უფრო მეტად გამოხატული რა შეიძლება ამათ შემთხვევაში. ძალიან შორეულად, მაგრამ ეხმაურებიან ამ პერსონაჟებს თვითონ მსახიობებიც რა, ანუ თქვათ, არც ბახალასთვის არ ყოფილა რაღაცა შორეული ისტორია, არც ანასთვის, ანას პერსონაჟი, ანა მაყაშვილის თვითონ ტიპასთან ძალიან ახლოს არის, არც არის პროფესიონალი მსახიობი. ну раз ეს რო წერდი უკვე ეს წარმოდგენილი მქონდა რა. ამ შემდეგ საუბარ პირველივე შეხვედრის მერე უკვე მივხვდი, რომ სწორი არჩევანი იყო, ასე ვთქვათ, და ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო მათთან ერთად მუშაობა. ზუსტად მესმოდა ის, რასაც გიორგის რამოლოდინებიც ჰქონდა ამ პერსონაჟის. და შესაბამისად, ну ეგეც იყო ერთ-ერთი პლუსი, რომ არ მომიწია მაინც და მაინც ბევრი თამაში, ნუ თამაში რომ ყოფილიყო საჭირო, როგორც ვერც გავარტყმებდი თავს, ეხაც არ ვიცი რა თქმა უნდა გავარტყმი თუ არა, მაგრამ დედას გავაგაცვი. ძაო კარადაში ვიყო. ანა ძალიან გზნობდა, რასაც ვაკეთებდით, რაღაცა გემოვნებას აქვს კინოში, აინტერესებდა, რასაც ვაკეთებდით და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც მოდიოდა რა ანასგან და ასევე ბახალაზნანა ძალიან ჩართული იყო. ისე სიმართლე გითხრა, ვერც კი ვიგზენი, რომ ერთი პროფესიონალი იყო და მეორე არა და რაღაცა საერთოდ ეს ცნება პროფესიონალ სახეობის ჩემთვის სრულიად გაუგებარია რა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ბახალა იმიტომ არ იყო, რომ მსახიობია რა, ჩემთვის იყო უბრალოდ
ადამიანი იმის პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც მე მინდა რა. საერთოდ ნებისმიერი ტანდემი მნიშვნელოვანია რა, რეჟისორის და მხატვრის, მხატვრის და ოპერატორის, ოპერატორის და რეჟისორის, მსახიობის და რა ვიცი, რეჟისორის. ანუ მსახიობის და ოპერატორის. მე მგონია რომ ეს უნდა იყოს ძალიან კოლექტიური რაღაცა რა. დიტო ჩემი მეგობარია, ახლო მეგობარია და ძალიან კარგად ვიცნობთ ერთმანეთს და ძალიან უგებთ ერთმანეთს და ამიტომ თითქმის როგორ ვთქვა, აი, ძალიან გასაგებენაზე ვსაუბრობთ და ეს ძალიან კომფორტულია. და მაგამდეც რაღაცა სანამ ფილმს გადაღებას დავიწყებდით ან მუშაობას პროექტზე, სულ რაღაც რეფერენსებს ნახო სხვადასხვა ფილმებიდან კადრებს, რაღაც როგორ შეიძლება ეს განათ, როგორ შეგაძლო. ყველა საინტერესო ეს პროცესია რეალურად რა. მიჩვენეთ მოკლეში, სადაც როცა ეს პირველია, ეს მაინც არის, არ მინდა ვთქვა რაღაცა სასწაულო რეჟიმი, მაგრამ მაინც არის რაღაცა ფეხზე დადგომის მცდელობა და აი ამ დროს ამით იღებ ყველაზე დიდ სიამოვნებას ალბათ რა, მუშაობის პროცესში, ადამიანებისგან მიღებული რაღაცა ფიდბექებით და ემოციებით. ეხლა ვცდილობ რომ ამ ფილმს რაღაც მაყურებელი ყავდეს, ანუ გულისხმობ რა. თავად ფესტივალებზე მოხდეს, იყო თბილისის ფესტივალზე. სამწუხარო ის არის რომ დიდი მოყვარული საფესტივალო ხო, საფესტივალო სისტემის არ ვარ, მაგრამ მიწევს რომ ამ სისტემაში ჩავერთო რა. ძირითადად ვირჩევ B კლასის ფესტივალებს, სადაც შეიძლება რომ აი პატარა მაყურებელი, სადაც შეიძლება იყოს შენი თაობის წარმომადგენლები, სადაც შეიძლება რომ ჩახვიდე და მართლა კარგი თანამოაზრეები იპოვო რა. ის თერთათაც მეરે შეიძლება რაღაცა საერთო პროექტი გააკეთო, ან რაღაც მასა მოხდეს იდეების გასვლა გამოსვლა რა. Chance, got the cherry. Mission.